მარეგულო და კომისია გამოაცხადა სატარიფო მაჩვენებლები 2018-20 წლისათვის. ჩვენ რა საშუალებას მოგვეცა ანალიზი გაგვეკეთებინა ამ მოკლე ხნის განმავლობაში არის ის, რომ უზრუნველყოფილი იქნება კომპანიის ფუნქციონირება და უზრუნველყოფილი იქნება სტაბილური ენერგომომარაგება აბონენტებისათვის. ტარიფი იძლევა იმ საშუალებას, რომ ენერგომომარაგება ქალაქში იყოს სტაბილური და საიმედო, მაგრამ არ გვაძლევს სრულად ვიფიქროთ კომპანიის მომავალ განვითარებაზე. ტარიფი გაანგარიშდა ნორმატიული აქტების, შესაბამისი მეთოდოლოგიის ზუსტი დაცვით. მოსალოდნელი იყო ვინაიდან ინვესტიციების, მოსალოდნელი იყო ტარიფის კორექტირებისას ტარიფის ზრდა ვინაიდან ინვესტიციების ნაწილი და თვითონ მოხმარების ნაწილი საკმაოდ გაზრდილი იყო. ამიტომ უნდა ითქვას, რომ ეს ფაქტობრივად უკვე ასე ვთქვათ, მოსალოდნელი გადაწყვეტილება იყო სამეკის მხრიდან. მომხმარებლებს, რომლებსაც ამ გაზრდილი ტარიფის შემდეგ მხარდაჭერა სჭირდებათ, სოციალურ-ეკონომიკური კუთხით აბსოლუტურად უზრუნველყოფილი უნდა იყოს ადგილობრივი თვითმართველობის მხრიდან.